Ambisa ეს არის ქრონიკა 8-ზე ერთად შევაჯამო დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Შალვა პაპუაშვილის ხელმძღვანელობით საპარლამენტო დელეგაცია უკრაინაშია. მინდა მადლიერება გამოვხატო ჩემი ქართველი კოლეგების მიმართ მათი მუდმივი მხარდაჭერისთვის საერთაშორისო ასპარეზზე და მხარდაჭერისთვის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. ჩვენ ჩამოვედით უკრაინაში, რათა ვაჩვენოთ ჩვენს მეგობრებს, ჩვენი მტკიცე და ერთიანი მხარდაჭერა უკრაინისადმი. შეხვედრები, განცხადებები და გზავნილები. ქრონიკა კიევიდან. Premier-ministri Კახეთში. Nu mi-e pirveli amuzant, adică guvernul șemina șumul șuidoba, stabilul pe care nu-i stăpânul. Rogor mi-mi din areos, infrastructurul proiectului, dar rogor unde gamartiv de smicis registrația. Gamartle tuara, sahamtipo inspectorii samsahuris ornațilat gagopa, rogoria specialuri sahamodziebu samsahuris uprosi strategia, coca ca citadze, stumrat cronicaș. Kievi, Bucha, Irpeni, ქართველი დეპუტატების ვიზიტი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით სწორედ ამ მარშრუტით წარიმართა. Პირველი შეხვედრა გაიმართა რადაში, სადაც ქართველ კანონმდებლებს რუსლან სტეპანჩუკმა უკრაინელ დეპუტატებთან ერთად უმასპინძლა. Რადას თავმჯდომარე მადლობა გადაუხადა საქართველოს სოლიდარობისთვის პარლამენტის თავმჯდომარეს კი ამ ვიზიტისთვის. Მანვე აღნიშნა, რომ საუბარი იყო აგრესორი ქვეყნის წინააღმდეგ სანქციების დაწესების აუცილებლობაზე, უკრაინისა და საქართველოს ევროინტეგრაციულ მომავალსა და ასევე საქართველოს შესაძლო დახმარებაზე უკრაინის აღდგენის პროცესში. Თავის Შალვა პაპუაშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს მტკიცე მხარდაჭერა ქვეყნის, რომლისთვისაც უცხო არ არის რუსული აგრესია და ოკუპაცია. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ ამ ვიზიტმა აქამდე არსებული ყველა უხერხულობა დღის წესრიგიდან მოხსნა. Ამის შემდეგ დეპუტატები რუსების მიერ განადგურებულ ბუჩასა და ირპენში გაემგზავრნენ. მაკა აბულაძე უფრო დეტალურად გვიამბობს ახლა ამ ვიზიტის შესახებ. მაკა, დასრულდა თუ არა ვიზიტი? Ea, ქართული დელეგაციის, ქართული საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი შალვა პაპუაშვილის ხელმძღვანელობით უკვე დასრულებულია უკრაინის დედაქალაქში და ამიტომ ქრონოლოგიურად მივყვეთ, როგორი იყო დღის წესრიგი საპარლამენტო დელეგაციის კიევში. Პირველი შეხვედრა გაიმართა რადაში მასპინძელთან რუსლან სტეპანჩუკთან და ეს შეხვედრა გაგრძელდა დაახლოებით 1 საათზე მეტხანს. Ეს შეხვედრა იყო დახურულ კარს მიღმა და ყველანი ველოდებოდით სწორედ იმ მთავარ გზავნილებს, რომელიც ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთდა. ქართულმა მხარემ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ დიახ, საქართველო დგას უკრაინის გვერდით, საქართველოს მხარდაჭერა და სოლიდარობა არის ძალიან მტკიცე და შალვა პაპუაშვილმა კიდევ ერთხელ განაცხადა ახლა უკვე კიევიდან, რომ ვინ თუ არა საქართველო მიცის ყველაზე კარგად ის გზა, რასაც ახლა უკრაინა გადის, ვინაიდან რუსული აგრესია საკუთარ თავზე საქართველომ ჯერ 1990-იან წლებში, შემდეგ 2008 წელს განიცადა. ამიტომ წარმოუდგენელი იქნებოდა სხვანაირად რომ არა მეგობრების ერთად დგომა ასეთ მნიშვნელოვან დროს. თავის მხრივ მოვისმინეთ მადლობები მასპინძელი მხარისგან, მოვისმინეთ პირადად ჩალვა პაპუაშვილის მისამართი და ასევე საპარლამენტო დელეგაციის მისამართით, რომ ასეთ დროს სწორედ ახლა ამ ტიპის ვიზიტი ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა. მოვისმინეთ ის, რომ უკრაინა ძალიან მადლობელი, როდესაც საქართველოში უკრაინის მოქალაქეებს ამ დრომდე ეხმარებიან, ასევე გრძელდება არაერთი ჰუმანიტარული დახმარება საქართველოს მხრიდან. მოვისმინეთ ისიც, რომ გარდა დღის წესრიგში არსებული საკითხებისა, იყო კიდევ ბევრი საკითხი, რომელზეც გამახვილდა ყურადღება, მათ შორის რუსულ აგრესიაზე, რუსეთისგან მომდინარე საფრთხეებზე და ასევე იმ გზაზე, რომელიც უნდა გაიაროს საქართველო და უკრაინა ერთად მთავარ მიზნამდე და ეს მიზანი არის კავშირის წევრობა. Შეიძლება ითქვას, რომ გზავნილები ორივე მხარის მხრიდან, საქართველოს და უკრაინის მხრიდან იყო პოზიტიური და იყო ეს განცხადებები ზუსტად ისეთი, რომელსაც ალბათ ყველა ელოდებოდა მას შემდეგ, რაც ეს ვიზიტი ჩაინიშნა. ჩემთვის პატივია გმირ კიევში ყოფნა. მინდა მადლიერება გამოვხატო ჩემი კოლეგა რუსლან სტეპანჩუკისადმი, რომელიც მასპინძლობს ჩვენ საპარლამენტო დელეგაციას უმაღლეს რადაში, მიუხედავად მიმდინარე ომისა და ყოველდღიური დაბომბვებისა. ჩვენ ვსტუმრობთ მეგობრებს მოძმე უკრაინაში, რათა დავადასტუროთ ჩვენი ძლიერი და ერთიანი მხარდაჭერა უკრაინისადმი. სხვაგვარად ვერ მოვიქცეოდით, რადგან ჩვენი ხალხი ძალიან ახლოა ერთმანეთთან. ჩვენი კულტურა, ისტორია, მეგობრობა არის ის, რაც გვაძლიერებს და გვაერთიანებს. ეს არის ის, რასაც ორივე, უკრაინაც და საქართველოს
აფასებს. Ჩვენ ქართველები გაერთიანებულები ჩამოვედით კიევში, რათა მიუსამძიმროთ დაღუპულების ოჯახებს, მიუსამძიმროთ და გავიზიაროთ მათი ტკივილი, ვიც იტანჯებოდა და დავდგეთ უკრაინელი ერის გვერდით. Სიტყვებით ვერ აღწერი მსურათებს, რომელიც ჩვენ ვიხილეთ შორიდან და ახლა გვექნება საშუალება ჩვენი თვალითაც ვნახოთ. Გულისხმობ სურათებს ბუჩადან, ირპენიდან, ბოროდიანკადან, კრამატორსკიდან. Ამ სისასტიკის შესახებ მთელმა მსოფლიომ შეიტყო, თუმცა არის კიდევ ბევრი ქალაქი, რომელსაც იგივე ბედი ეწია და ბევრი ისტორია ჯერ ცნობილი არ არის. Რუსეთმა უნდა დაასრულოს ეს ომი, პატივისცეს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში და პატივისცეს უკრაინელი ხალხის არჩევანს. Განსაკუთრებული პატივია, რომ მასპინძლობთ საქართველოდან პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილს და საპარლამენტო დელეგაციას. Მოხარული ვარ, რომ ბატონი შალვა პაპუაშვილი დაგვთანხმდა დელეგაციით აქ ჩამოსულიყო. გვქონდა შესაძლებლობა რიგ საკითხებზე გვესაუბრა. მხედველობაში მაქვს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები, რომლებიც ასე მნიშვნელოვანია. Მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ ქართველ დებს და ძმებს, რომლებმაც ომის გამო წამოსულ ათასობით უკრაინელ საცხოვრებელი მისცეს. Მინდა მადლიერება გამოუხადო ჩემი ქართველი კოლეგების მიმართ, მათი მუდმივი მხარდაჭერისთვის საერთაშორისო ასპარეზზე და მხარდაჭერისთვის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. Მადლობა მათ, რომ ხმას აძლევენ ჩვენ სასარგებლოდ. Ასევე მოუწოდეთ ჩვენს კოლეგებს, შეერთებოდნენ რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო სანქციებს. Მსურს ქედი მოვიხარო უკრაინის ბრძოლაში დაღუპული ქართველი ჯარისკაცების პატივისცემის ნიშნად. Შესაძლებლობა მაქვს ქართველ კოლეგებთან ერთად განვიხილო ორი ქვეყნის მომავალი რუსულ აგრესიაზე გამარჯვების შემდეგ. Ეს კურსი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია ჩვენ სურვილებსა და ევროპულ პერსპექტივაზე. Ეს არის უნიკალური შანსი როგორც უკრაინისთვის, ისე საქართველოსა და მოლდოვისთვის. Კიევიდან ქართული დელეგაცია უკვე გაემართა ქალაქ ბუჩისკენ, ქალაქი, სადაც რუსული აგრესიის შედეგები ყველაზე მძიმეა, შეიძლება ასეც ვთქვათ. ჩვენ ამ ქალაქზე არაერთხელ მოუყევით მაყურებელს და ახლა უკვე პარლამენტის თავმჯდომარემ, პარლამენტის საპარლამენტო დელეგაციის წევრებმა საკუთარი თვალით ნახეს ის სისასტიკე, რაც ამ ქალაქში ოკუპანტებმა ჩაიდინეს. ისინი პირველ ეტაპზე იმყოფებოდნენ წმინდა ანდრეის ტაძრის ეზოში, სადაც რამდენიმე სამარხი არის და ამ დრომდე მიმდინარეობს კრიმინალისტების, ექსპერტების მუშაობა ცხედრების იდენტიფიცირებისთვის. შემდეგი ლოკაცია იყო რუსების მიერ ერთი თვის განმავლობაში შექმნილი ბაზა ერთგვარი, სადაც ისინი ხუთ უკრაინის მშვიდობიან მოქალაქეს აწამებდნენ და შემდეგ ისინი დახვრიტეს. ამის შემდეგ კი ბუჩადან უკვე დელეგაციამ გადაინაცვლა ირპენში, სადაც ასევე სურათი მძიმეა, განადგურებული ინფრასტრუქტურა, არაერთი მძიმე ისტორია და მასპინძელი რუსლან სტეფანჩუკი თავად უყვებოდა ქართული დელეგაციის წარმომადგენლებს იმ გამაოგნებელ ისტორიებს, რომელიც ამ ქალაქებში ოკუპანტების მიერ იქნა ჩადენილი. ჩვენ აქაც მოვისმინეთ უკვე, ასე ვთქვათ, შემაჯამებელი ბრიფინგი ორივე მხარის მიმართ. კიდევ ერთხელ გამოითქვა ორი ქვეყნის წარმომადგენლებს შორის ურთიერთპატივისცემა, დაუდასტურეს ერთმანეთს, გამოთქვეს მზადყოფნა, რომ დიახ, ეს თანამშრომლობა გაგრძელდება და ეს ვიზიტი ურთიერთობებს უკრაინას საქართველოს შორის კიდევ უფრო ახალ და მნიშვნელოვან ეტაპზე გადაიყვანს. ჩვენ, რა თქმა უნდა, ასევე მოვისმინეთ საპარლამენტო უმრავლესობის და ოპოზიციის წარმომადგენლების განცხადებებიც. მათთვის ძალიან მძიმე იყო, რომ საკუთარი თვალით ენახათ ის, რასაც აქამდე ფოტოებით, ვიდეო მასალით უყურებდნენ. ემოციების გარეშე მათთვისაც რთული იყო ამ ყველაფერზე საუბარი. მთავარი გზავნილი კი საბოლოო ჯამში ყველას მხრიდან იყო ის, რომ ეს ვიზიტი არის ვიზიტი, რომელმაც ძალიან ბევრ კითხვას გასცა პასუხი და ერთხელ და სამუდამოდ ის გაუგებრობები, რომელიც შეიძლება აქამდე არსებობდა, დაასრულა. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ბატონო სპიკერო, მე აქ ვარ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დავაფიქსირო ჩემი და საქართველოს ხალხის სოლიდარობა უკრაინელი გმირი ხალხის და გმირი სამხედროების მიმართ. ჩვენ აქ ვხედავთ აგრესიას 21 საუკუნეში, რომელსაც არ აქვს საზღვრები. Სურათი, რომელიც აქ დაგხვდა ჩვენ უკან, 2008 წლის საქართველოში გვაბრუნებს, ცხინვალის რეგიონში და აფხაზეთში. Და რასაკვირველია, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ის, თუ რაც განიცდის ახლა უკრაინელი ხალხი. ასევე გვესმის, რამდენად მამაცია უკრაინის ხელისუფლება და მამაცია უკრაინელი ხალხი, როცა ასე მედგრად
უდგანანცი რუსულ აგრესიას. Პასუხი ამ აგრესიაზე შეიძლება იყოს არამხოლოდ სამხედრო, არამედ იურიდიული პასუხი და ამისთვის საქართველოს შეუერთდა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს აპლიკაციას. Ჩვენ ასევე დავაკვირდებით და გავაკონტროლებთ ჩავერთვებით ამ უწყების მიერ უკრაინაში ჩადენილი სასტიკი დანაშაულის გამოძიებაში. Ჩვენ ნახეთ ბუჩაში ამ დანაშაულის სამხილები და აუცილებელი ამ ფაქტების დოკუმენტებად ქცევა. Ნახეთ ფრანგი სპეციალისტები მუშაობენ და ყველა მოპოვებული ფაქტის დოკუმენტირებას ახდენენ, რომლებიც შემდეგში სასამართლოს გადაეცემა. Და კიდევ ერთხელ მიაქვა მრავალპარტიულ საპარლამენტო ჯგუფთან ერთად და მთელი დელეგაციის სახელით მინდა გამოვხატო ჩვენი სოლიდარობა უკრაინის მთავრობის, პირადად თქვენი, ასევე მამაცი უკრაინელი ხალხისა და სამხედროების მიმართ. Დიდება უკრაინას, დიდება გმირებს. Აქ ქალაქ ირპინში ჩემს ქართველ კოლეგასთან, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან, შალვა პაპუაშვილთან ერთად ვიმყოფები. Ჩვენს უკან კულტურის სახლია და როგორც თქვენ ხედავთ, ის რუსული აგრესიისთვის სამხედრო ობიექტი აღმოჩნდა და დაიბომბა. Ჩვენ დღეს გვქონდა შესაძლებლობა კიდევ მოგვენახულებინა სხვადასხვა ადგილები, რომლებიც რუსული არმიის სისხლიანი ქმედების სამიზნე გახდა. Ვიყავით ქალაქ ბუჩაში, მოვინახულეთ მასობრივი სამარხების ადგილი, სადაც ახლა ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ. Მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადოთ ჩვენ მეგობრებს, რომლებიც დაგვთანხმდნენ აქ ჩამოსვლაზე. Მინდა მადლობა გადაუხადოთ თქვენი საშუალებით ქართულ ხალხს, რომლებიც არამარტო დაეხმარნენ და მხარი დაუჭირეს უკრაინელ ხალხს, რომლებმაც თავი საქართველოს შეაფარეს, არამედ რომლებიც მოხალისეებად უდგანან გვერდში ჩვენი თავდაცვის ძალებს, რომლებიც უკრაინის ტერიტორიას იცავენ. Მართლაც უმძიმესი სურათია, ძალიან ბევრი ადამიანური დანაკარგი, ცარიელი ქალაქები და აქ პირდაპირ ჩანს ომის კვალი, რომელიც რუსეთის ფედერაციამ საქართველოშიც დატოვა 90-იან წლებში და 2008 წელს. Ჩვენ გვერდში დგავართ ჩვენი უკრაინელი მეგობრების, მხარს უჭერთ უკრაინას. Ვიზით ალბათ ბევრი ამით არის მნიშვნელოვანი, თუმცა გამორჩეულად ორი ფაქტორით. Ერთი ის, რომ ეს არის ქვეყნის სოლიდარობის გამოხატვა უკრაინასადმი, რაც თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი არის, და მეორე ამ შეხვედრაზე შეიქმნა მყარი საფუძველი იმისათვის, რომ ის არსებული გაუგებრობები, რაც იყო ბოლო პერიოდის განმავლობაში, რომ მოგვარდეს სწრაფად და მოგვარდეს პოზიტიურად. ფაქტიკულად ემოციო ძალიან ძნელია დატოვა ის, რაც ჩვენი თვალით ნახეთ. Ერთგან 60 ადამიანის სამარხი, ერთგან 50 ნაწამები ადამიანის ხელებს შეკრული თვალება ხოული ადამიანების სამარხი და ჩვენ თვალწინ ხდება ექსუმაცია. დღესაც აი ჯარისკაცი იქნა ექსუმირებული და მუშაობენ ფრანგი ჟანდარმები, მუშაობს უკრაინის კრიმინალური პოლიცია, შესაბამისი სტრუქტურები და ერთ სიტყვით ეს საოცარი ლამაზი დაბა არის გასწორებული მიწასთან. Сер წარმოუდგენელ სიტყვა არ არსებობს ჩემი აზრით, მე ვერ ვიპოვე სიტყვები. Ისე როგორც ბევრი ჩემი კოლეგა ძალიან ცუდად გავხდი, მაგრამ ეხლა არ არის ამის დრო, ისე როგორც მეტგრად იბრძვის ბრძოლაში უკრაინელი ხალხი და მთელ მსოფლიოს აჩვენებს ამ გამბედაობას, შეუპოვრობას, თავისუფლებისთვის ბრძოლას. ესე უნდა ვიყოთ ყველანი ჩვენ და გვერდში დავდგეთ ამ ხალხსა. Ჩვენ ვიზიტი ამას ნიშნავს, რომ ჩვენ გავართ მათ გვერდით. Ადგილზე შეუდარებლად მძიმეა ამ ყველაფრის ნახვა, ვიდრე რასაც ხედავთ ტელეეკრანებით და სოციალური ქსელით. Ჩვენი ჩამოსვლის ერთ-ერთი მთავარი საკითხიც სწორედ ეს იყო. ჩვენი თვალით ხედავთ ახლა ბარბაროსული ომის მტკიცებულებებს, ოდესაც ძალიან აშკარაა, რომ აქ ჩადენილი არის უმძიმესი დანაშაულები მიზანი მიმართული განადგურება უკრაინელი ხალხის. ამის აღწერენით შეუძლებელი არის რა. რუსეთის ფედერაცია არის ქვეყანა, რომელიც უდანაშაულო ხალხის კვლელობით იღებს სიამოვნებას. აი ამით ეს შეიძლება აღწერო, აქ სხვა ვერაფერს ვერ ხედავ. უდა ბავშვებს, ქალებს, რომლებიც თავსაფარებდნენ, რომლებიც ხელებს შეკულებით ახოცეს ჩაყარეს სამარხებში. აი ეს არის რაც ხდება აქ. ერთმნიშვნელოვნად პირველ ყოვლისა ცხადია, ვიზიტი იყო გამოხატულება იმ გვერდზე დგომის, იმ მხარდაჭერის, იმ თანაგრძნობის, ყველაფრის იმის, რასაც საქართველო გრძნობს როგორც ხალხი, ასევე ხელისუფლება. შესაბამისად ამას კიდევ ერთხელ გაესვა კაფიოთ ხაზი, რაც უკრაინულ მომხარემ ჩემის აზრით ასევე ნათლად დაინახა, რაც ჩანდა ბატონი სტეფანჩუკის განცხადებიდან. ყველა მინუს ნაციონალური მოძრაობა ასე დაკომპლექტდა საპარლამენტო დელეგაცია, რადგან სააკაშვილის გუნდის წევრებმა ბოლო წუთს გადაიფიქრეს ამ დელეგაციაში ყოფნა და მათ დამოუკიდებლად გადაწყვიტეს უკრაინის დედაქალაქში ჩამოსვლა. მათი დღის წესრიგი ჩვენთვის უცნობია, თუმცა ცნობილია ის, რომ ნაციონალური მოძრაობა აქ მარტო არ იმყოფება და ამჯერად მათ პარტნიორობას უწევს ექს-პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. სამაგიეროდ გაკეთდა განცხადებები დღეს
Iahak, Kievidan, umravle sobizda opoziții, sa eurobism hridanta, ake irtiania, șeile base, tkuat azri, mastanda ca și rabitrom, sa ca și ulis gundis, ezgadat scotile bai, coara sa hamci po ebrui, coara solida, amit gamocnam hode, irtiram rom, es politicuri partia, coul twist, nișnolovan etapze, irabzgadat scotile basm hod, sakutari partii, uli interese bizgamoda, mati mizani, arism hod, ia pasiani, politicuri show, bistat gma. Kievshi, Ucraina, kide upro tskhadat gamochta, tu ramdenet antisakhmtsepoebrui zala, natsionaluri mozraoba, da nabici romelits mat gadadges, surdat ro tsalke tsarmoedginat sakartvelo, surdat ro imis satsenamdeko gaeketebinat qolaperi რასაც უნდა აკეთებდეს სახელმწიფო და რაც ჩვენ გადავწყვიტეთ პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად, ეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ისინი შეურაცხყოფას აყენებენ თავის ქვეყანას, თავის საზოგადოებას და პოლიტიკაშიც არღვევენ იმ წესებს, რომელსაც იცავს ყველა ცივილიზებული სახელმწიფო და ყველა პოლიტიკური პარტია ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში. Მთელი პოლიტიკური სპექტრი არის დღეს საქართველოდან წარმოდგენილი ხალხის სახელით უკრაინაში და სხვადასხვა ქალაქებში მოძრაობთ ერთად. Მინუს ნაციონალური მოძრაობა, ეს არის მათი გადაწყვეტილება და ეს არის ის, რასაც მთელი მათი მოღვაწეობის განმავლობაში ბოლო ხანებში ყოველ შემთხვევაში აკეთებენ საქართველოს წინააღმდეგ, საქართველო და მინუს ნაციონალური მოძრაობა. Ეს იყო მათი მხრიდან ძალიან არასწორი, არარაციონალური გადაწყვეტილება. Როდესაც არის საკითხები, რომელიც სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხებია, იქ უნდა გადადებული იქნას ყველა ვიწრო პარტიული ინტერესი, რაც ვერ შეძლეს ნაციონალებმა. Მე მგონი ეს არის როგორც ხშირად გეუბნებით ხოლმე ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პერმანენტული შხუბი. Მე მგონი უკრაინას ეს არ უკავშირდება, იმიტომ რომ სინამდვილეში უკრაინა შიდა პოლიტიკურ ჯგუფში გამოიყენება და მგონია რომ აი ვიზიტი ნებისმიერ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის გარეშეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მართლა თითქმის სრული სპექტრი აქვს ოპოზიციური პარტიების. Რა შეეხება ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ჩხუბის ამბავს, მე ვფიქრობ, რომ აი უკრაინის კონფლიქტი, როდესაც ის დასრულდება, სრულად სხვა ამოცანებს დაგვიყენებს და მაშინ გვექნება შანსი, რომ ეს დამთავრდეს. Ასეთი იყო შაო პაპუაშვილის ხელმძღვანელობით ქართული საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი კიევში, ვიზიტი რომელიც ასე შეფასდა, რომ შევაჯამოთ, რომ ყველა კითხვას თუ გაუგებრობას გასაპასუხი, და ვიზიტი რომელმაც კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ დიახ, საქართველო ყოველთვის დგას მეგობრების გვერდით, უკრაინა კი თავისუფლებისთვის ბრძოლას განაგრძობს. Madlob Maka Maka Abuladze saubrobda Kievidan. Ukrainashi dges kidev sami kartveli mebrzoli daiqupa. Ukrainashi mebrzoli Vano Nadiradzis mier sotsialur selshi gavtselebul informatsiit rusul okupatsia sheetsinen Zaza Bitsadze, Alika Tsava da Arkadi Kasradze. Aseve dachrilia kidev erti kartveli mebrzoli Ukrainashi sakartvelos saelcho sakmis kursi amastan dakavshirebi da kontaktze ojakhis tsevrebta. Vidimo pshla. Dges sami kartveli daiqupa aghmosavletshi brzolebshi. Ერთი ნამდვილად საქართველოს მოქალაქეა, რამდენიც მე ვიცი, მის სახელი გვარიცხელდება უკვე საქართველოში. Არის კიდევ ორი დაღუპული, ვაზუსტებთ მათ მოქალაქეობას, მაგრამ ფაქტი ცნობილია. Არის ასევე ერთი დაწრილი, რომლის მდგომარეობაც საბედნიეროდ იძლევა იმის იმედს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Დღეს კი საქართველოში დავით მენაბდიშვილის სამხედრო პატივი დაკრძალეს. დავით მენაბდიშვილის სამოქალაქო პანაშვიდი რუსთავის სიონის ტაძარში გაიმართა. ქართველი მებრძოლი 9 აპრილს უკრაინაში ხარკოვის ოლქის ქალაქ იზიუმის მახლობლად შეტაკების დროს ნიკა შანავასთან ერთად დაიღუპა. დავით მენაბდიშვილი და ნიკა შანავა სამშობლოში 15 აპრილს ჩამოასვენეს. ნიკა შანავას საგვარეულო სასაფლაოზე სამხედრო პატივით ხვალ დაკრძალავენ. უკრაინაში უკვე 9 ქართველი მებრძოლი დაიღუპა. Sva siahlebit განვაგრძობთ გამოშვებას. Მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმა მთელი ქვეყნის მასშტაბით 59 მუნიციპალიტეტში დაიწყო. Რეფორმის პრეზენტაციას კახეთის რეგიონში საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი და იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე დაესწრნენ. Მთავრობის მეთაურმა აზომვითი სამუშაოების დემონსტრაციაშიც მიიღო მონაწილეობა. Მიწის სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში სახელმწიფო მოქალაქეებს როგორც საკუთრებაში, ან სარგებლობაში არსებულ, ისე თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთებს ურეგისტრირებს. Ყველა მომსახურება მესაკუთრებს ადგილზე უფიში მისვლის გარეშე უფასოდ მიეწოდებათ. Reforma ჯამში 120 მილიონი ლარი დაჭდება.
კონსტიტუციით გარანტირებული საკუთრების უფლება მრავალი ათასი ადამიანისთვის სრულად არ არის რეალიზებული. Იმისთვის რომ ეს უფლება და ეკონომიკური საქმიანობა საქართველოს მოქალაქეებისთვის მეტად ხელმისაწვდომი იყოს, სახელმწიფო მიწის სისტემურ რეგისტრაციას იწყებს. 1.200.000 ჰექტარი 59 მუნიციპალიტეტში სამ წელიწადში უნდა აღირიცხოს და მოქალაქეთა სახელზე გაფორმდეს. 2024 წლის ბოლოს ყველა მიწის ნაკვეთი იქნება აზომელი და რეგისტრირებული. Încrima garcuiutu vise cu trei sarcini schiuni mici năguți. Este arit zâlim schiunând. Răz tavaria este mici aist resurse. Este simdidre. Cea ertuie băsori cu un cuvânt brunoașida amit rătcoindu cu un mocalăcii bisergebleb. Mitis registrației problema celebi actualuri a X-adat stres reformis prezentația ședgat. Helauș municipalitatis Mațxorăbeli David Tatolișuli ambopsrom teritoria sadat. Fazi sada nușis baghebi a cuscașe nebuli națilobriu verdai registrerea mizezi sarchiu a masalebis muție baigo. Reformis parglepși imedia uxrom es șesățlebeli gahteba. Max ectar nahevari adgili ectari gapur mebuli arat kmaunda. Ragat vegar gapur da isini ai dresai hole dar om escola peri chamune adgili da gapur zalian miwesan mebit. Oni zabro mevitodiro chemi rari. Mitis registrației შესაძლებლობა ექნება emigrantepsac es elektronuli tsarmoebis danergvit aris gampirobebuli rats sakartvelostvis akhali gamotsdileba. Konkretulad gatserili gegmagrafikis mikhedvit chatardeba mteli es protsesi da bunebrevia mitis sistemuri registratsia ikneba sruliat upaso da agnishnuli proektis dasrulebis shemdgom ertkhil da samodamot gairkveva mitis romeli nakvetis mesakutre vinaris sakartveloshi. Mici sistemuri registrația EUX faza dar este agopili. Pirul etapze uplebis damdgeni documente bi șegroveva mohteva. Am clit mokala kebi rogorca kutreba și an sargebuloba și arsebul, ise tuitne burad dacă au bul mici snakoteb skypormebe. Grafiki ședgirilie, sakartvelos statistiki sernului samsahuris, munacemepze dagnopit, sadac prioritet adgan sazrulia, regiune, sadac romulepșic, hvelaze meti mici spartobieri da sa registrerebeli, sadac hvelaze meti raudenobis mici snakvetiari da sa registrerebeli, musahleob sadac ყველაზე ბევრია. Sistemuri registrației mobilizabulia tehnica, სახელმწიფოს ფინანსურ დახმარებას Europei საინვესტიციო ბანკი გაუწევს. Სრულად საქართველოს აქამდე დაურეგისტრირებელი ტერიტორიის აღრიცხვა და გაფორმება 2024 წლის დეკემბერში უნდა დასრულდეს. Საერთაშორისო მნიშვნელობის ჩქაროსნული მაგისტრალი, კულტურის სახლი, ქუჩების რეაბილიტაციას მცირე ნაწილი აკეთებს იმ პროექტებისა, რომლებსაც დღეს მთავრობის მეთაური აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად გაეცნო. პირადად მოინახულა დასრულებული და მიმდინარე მშენებლობები რეგიონული ტურნეს ფარგლებში პრემიერ-მინისტრი კვემყოფებოდა აჭარასა და ქვემო ქართლში. Premier-ministris regionului turne gzeldeba, Irakli Gharibashvili dghes Kakhetshi imqopeboda, infrastrukturis ministrtan ertat Tbilisi sagarejos, 35 kilometriani monakvetis samsheneblo samushaoebs adgilze gaetsno. 1.400 kuburi metri aris mitsi samushao da 1.200 ukve gaketebuli ari 1 dekembridan daiqves mushao. Kargi, kargi. 23-shi es monakveti ukve gaixneba. 85 kilometriani gzis asheneba aris dagegmili. 23 tsilidan ukve 1 monakvetis gaxsna aris dagegmili, kholo mtlianat 35 kilometriani monakveti ukve 2024 tsilis bolosvis dasruldeba. Ეს სოფელ მატანის ცენტრში მდებარე კულტურის სახლია, რომლის რეაბილიტაცია სრულდება. კულტურის ცენტრში დაახლოებით 35 ადგილობრივი დასაქმდება. თავრობის მეთაურის თქმით, ეკონომიკის განვითარება და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა თავრობის პრიორიტეტია. Sistema არის აღდგენა როგორც ადმინისტრაციული შენობა, ასევე სხვადასხვა ხელოვნების წრეები, ბიბლიოთეკა. Ahmetashi სრულდება ბიძინა ჩოლოყაშვილის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიისა და დინარე ორვილას ხიდის განახლების სამუშაოები, რომელთა ჯამური ღირებულება 5 მილიონი ლარია. Ირაკლი ღარიბაშვილი გიორგი ანწუხელიძის მემორიალთან იმყოფებოდა, გმირის, რომელიც საქართველოს თავისუფლებისთვის დაიღუპა. Აჭარისა და ქვემო ქართლის შემდეგ კახეთში ვიზიტისას პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ მშვიდობა ქვეყნის განვითარების საწინდარია. Ვირათ რომ მოვინახულო ყველა ეს პროექტი, რომელიც მე დავპირდე პირადად მოსახლეობას არჩევნებამდე. Სამუშაოები არის აქტიურ ფაზაში გადასული, რომ მიტყვიან, ყველა პროექტი მიმდინარეობს გეგმის მიხედვით. Და მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის ყველაზე მთავარი ახლა არის ეკონომიკის განვითარება, ტურიზმის განვითარება, სამუშაო ადგილების შექმნა, დასაქმება, სიღარიბის შემცირება და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, შეუძლებელია, თუ ჩვენ ქვეყანაში არ იქნება მშვიდობა და არ იქნება სტაბილურობა.
Ahmeti Shemdeg Premier Ministri Telovs estumra ganatlebis ministrtan ertat reabilitirebuli profesiuli kolegi daatvaliera, romelshits sakhmtsipo byudjetidan 3 milion larze meti daikharja. Ახალი კოლეჯების, ისევე როგორც ახალი სკოლების მშენებლობა და არსებულების რეაბილიტაცია მიმდინარეობს მთელი ქვეყნის მასშტაბით, რადგანაც ახალგაზრდებზე და მათ განათლებაზე ზრუნვა არის ჩვენი გუნდის სტრატეგიული პრიორიტეტი. Არის ძალიან მეგობრული გარემო, ყველანაირად ხელშემწყობი, როგორც ლექტორების მხრივ, ისე გარემოს მხრივ. Თელავში რუსთაველის ქუჩაზე 10-ზე მეტი შენობის აღდგენა უკვე დასრულებულია. Დაგეგმილია საფეხმავლო ზოლისა და სკვერის რეაბილიტაცია. Პროექტის საერთო ღირებულება 12 მილიონი ლარია, რომელიც განახლებული რეგიონების პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს. Premier-ministrul inițiativei 2021 წლის საფრთხის პერიოდში დაიწყო ახალი პროგრამა განახლებული რეგიონები, რომელიც ჯამში პირველი ეტაპი 9 მილიარდ ლარი უნდა ყოფილიყო. ეს მდგომარეობით ჩვენ იმყოფებით ქალაქ თელავში, სადაც პირველი ეტაპი დასრულებას უახლოვდება. Ეს თორნიკე ლომთაძის მარანია, რომელიც სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოს ფარგლებში დაფინანსდა. Მისი თქმით, ამით მას საოჯახო მეურნეობის გაფართოების შესაძლებლობა მიეცა. Ქვევრი გაგეცნათ, რომელიც ჯერავს დაუგემონებია. ეს არის ნატურალური ბიომეღვინეობა მეწარმეობის განვითარებისთვის დამჭირდა თანხა და აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ეკონომიკის სამინისტრომ დამაფინანსა დაგვეხმარა გვაძლევს საშუალებას ესეთი საგრანტო დაფინანსება რომ ბევრმა მეწარმემ გააფართოვოს თავისი საწარმოო საშუალებები უფრო კონკურენტუნარიანი გახდეს ახალ ბაზრებზე გავიდეს Gurjanis municipalitetis sopel Velisihes, centraluri nacilis urbanuli ganahleba dacebulia. Taurobis metauris khmit Velisiheshi arsebuli nagebobebi ganzakutrebuli arhitekturit gamoircheva. Misi reabilitatsia ki mosakhleobistvis akhal ekonomikur shesazleblobebs gaachens. Ushobats me gamoatsqadet. Vitsqebt 800 skolis reabilitatsis programas. Tiakh. Ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი არის ველისიხის ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. Აქ 60-მდე შენობის განახლება მიმდინარეობს. Ველისიხის თეატრის აღორძინება თვითონ ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. Მიმდინარეობს ძირეული, აბსოლუტურად ძირეული რეკონსტრუქცია. Სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით შალვა ქართლელიშვილის მიერ აწყობილ სამაცივრე მეურნეობაში 140 ტონამდე ხილის შენახვაა შესაძლებელი. Მთავრობის მეთაურმა მინისტრისგან შაღავათიანი აგროკრედიტის პროექტის შესახებ დეტალური ინფორმაცია მოისმინა და აღნიშნა, რომ სახელმწიფო მომავალშიც გააგრძელებს ადგილობრივი ფერმერების ხელშეწყობას. Ძალიან დაგვეხმარა ეს სახელმწიფო თანადაფინანსება, რომ შეგვექმნა, აგვეშენებინა და ამ ეტაპამდე მოსულიყავით. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ ჩუმლახში, სადაც 30-ზე მეტი ასეთი სამაცივრე მეურნეობა შეიქმნა, რამაც ხელი შეუწყო მნიშვნელოვნად ატმის და ვაშლოტამის ექსპორტის ზრდას ქვეყნიდან. Შარშან 29 მილიონ დოლარზე მეტი ატამი და ვაშლოტამა გავიტანეთ. Reabilitaciis shemdeg Gurjanis ganakhlebuli parki istoriul funktsias daibrunebs da kulturuli tu sportuli ghonisiebebis chatarebis aktiuri sivrtse gakhdeba. Amis shesakheb sakartvelos premier-ministrma Irakli Gharibashvilma ganatsqada. Parkis reabilitatsia Evropis sainvestitsio bankis 4 milionamde laris finansuri mkhardajerit gankhortsielda. Irakli Gharibashvilma Gurjanshi Noneshvilis kuchis sareabilitatsio protsesits daatvaliera. Regionuli turnes parglebshi mtavrobis metauri qvela regionshi chasvlas gegmavs. Studiashis tumartan ertad brundebit dghis mtavar temebs Giavolskistan ertad chevajamet. Mogesalmebat, ongiak madlot gadatsemashi monatsilaobistvis. Chven vikhilet parlamentis tavshdomaris khelmsqvanelobit kartveli deputatebis viziti Ukrainashi. Sakmao tsarmomadgelobiti nakhet radashi shekhvadra, Irpenshi, Buchashi chasula, kommentarebits movisminet parlamentis tavshdomare khaze gausvaro es ertianobis demonstrireba da impozitsis demonstrireba rogor uchers ткицет საქართველო უკრაინას ამ ბრძოლაში მხარს და სამძიმრის გამოხატვა ყველაფერი ეს მოვისმინეთ. Ე პირველი შთაბეჭდება თქვენი რომ გითხრათ ყველა უხარხულობა რაც აქამდე წინ უძღოდა ამ ყველაფერ შეიძლება ითქვას რომ გადალახულია და მოხსნილია დღეს წესრიგიდან.
Mă imedi ma, când imedenat, ambenat, ce scoară, de mholot, situabis gatsula, anagatsa, termine vis camoke nebaromelic, ce însmimatic, nadașe boli. Sava de boluda, anagatsa, kardauvali, asuche binomelic, pilisina, gaisma, eserti sakethia. Are meore grandiozul tema rasatskuia. Uamravit si schlida tremli, romelic aiam teritoria ze, am agresii izgamo igureba. Da, are erti tema, romelic se da pirzi arčans, magram, mudmivat arsevops, paralelurat mimdinareops, da, ukoe, politicuric horebis, cesatiksa, karkoli, subiecte bisatui, cesari. Sakartvelo, celobarom sakartvelo, chamuashoron am eurointegrațiis proces, dar rogorme daazianon destabilizațiis, ragatsa celobebi artavdeba, imisatvis rom aes, avici pseudopatriotuli davarkva tu. Opoziciis natsilis gulisqvob. Idea rom opoziciis natsilis gulisqvob, rom rogorme Mikhail Saakashvili dabrundes khelisuflebashi. Aes Viața fantastică, upirispir de ba, în procesul strămelit, mimdinare, tățalian saptchi, șemțuelia. Saptchi, stavida națileba, semsa hureba, uelaperi, asta s-a acceptat, mancioare, sucraina și ceaslat. Kibaton, amitom vikit hemero, colosim trăuți să amet, abzat, rezga că te bulganți, ha de pe bidane se ciandarom, i sucar cu obis momente, pe romelice acam de arse, bă, da, tit costat zreulie, ma gram, nu, trist așa și mai înțarse, nu s-a cartos, hei, nu pleba, mudmiva dusuam sa mas has, copil magal cinos nebis ucraina și copil se harat, cum dau și copii ucrainistui, e problema, are, e sunt tavari, s-a ghit, hei, ma gram, e problema, problema de ceva. Ara problema dar ce baki de ertel vei meore sau se vede samartlianat da sorad a enept cu encina planze sa ket frasat rad supro emoțiur ri nici nebit ceile bașeva pasot ai halhi ertmanitan damok ide buleba polemica imanest cu amesu pasuhe magram ki de ertel vei meore pami su canari procesir omelsat Auzile blat, ce de voda este ceasul, da, picroprom, ilustrația, țac mod, seriozul ia, mi se arăm, nacmoz raubas, am sit pasat sucoi, agat ca oligau, da, sit, rom arsebos, politicul rigunde, romelic armod gerilia, Ucraina șit, carco uzilat, are sacartul oșit. Da, are sul mod, mi-e vat, stelobaro, este turbulent oba, s-a cartoloșit arsebobdes. Mi-e picropro, mai este probleme, nici nu l-au anțilat, i kna, dați leu. Ai nesu mozorobas, kida da obrunde, bit, mi-e toro, ce nu na hetrom, delegația, mati și matke lobit, mačorskopil prezidentic, še uert tam, delegația, ceavi da gușin, Ucraina și magram. Manem de Ucraina sta nu știu, toba se gavagdala, ceau vorit. Am trebuie de vizit, am de gușin, mă uismină, ce în Ucraina se gareu să apită ministrii, scanțhadeba, culbas, scanțhadeba, rom, Ilie Darceșuma, mi-am colegam, darț, muna, rom, sancție bis, gverdis, alas, rusati, vera, prit, verședzleps, da, arț, hdeba, asetiram, sa cartul. Sancție bis, tema, ședzleba, it cu asrom, cartul m-am harem, opțiunea de film, stvilisma, im dena da, sna, da, sa butarom, est, trista srigida, noi, sna, tu rogor mohta, e scola pe. Care asta corele, pirat sau bar, ce hotras, te dimnește el obac. Hagarunda, ucan reversis, gake te bam temas, da? I se da zgasa gebe. Romarșe ele, ba, sakartuelo, verșez leb, da, imis gake te bas, im șavi hrule bișec nas, romersat zguabra ledne. Erti sakit hegar, da, meore verșez leb, da, ertiada. Hai o etare survele să se te arșeile ba conoda cu eganas romelit să mod seriozuri zaralis zaralis a saptris cu eșare realurat romelit mod din areops ocupa ocupirea bun teritoriul ze arsebuli rusuli samhidro baze vid.
Nașelu acu pro didi politica, upro sigrmiseule procesebe memdinare, svetle zeda perze emant quaro, chven davtsmulit, chven megobrebi vart, khel chamovartit, pilat cheuqtit. Ukrainelebsats kargat esmit. Da, ჩვენს კარგად გვესმის, რომ აი ესე თვითარებაში, რაიმე გაუგებრობა და დაპირისპირება, საერთოდ სერიოზული შედეგები, ცუდი შედეგები შეიძლება მომტანი იყოს ჩვენთვის და მათთვის კიდე გარკვეული პრობლემები. Აი, ჩვენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადება მოვისმენთ გუშინ ამ ვიზიტამდე, რომ იყო მათხელთ არსებული ინფორმაციით იგეგმებოდა გარკვეული პროვოკაცია უკრაინის ტერიტორიაზე ქართული დელეგაციის ვიზიტის და საქმე 325 მუხლის პირველი ნაწილი დაღიწრა, თუ არ ვცდები, რაც მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირზე თავდასხმას გულისხმობს. Ეხლა როდესაც ვიზიტი დასრულებულია, შეგვიძლია უფრო მეტი გვითხრათ, მაგალითად უფლობთ ამ შესახებ ინფორმაციას? Lanțuri ce ne bei care ian saielcioși. Certitone saielcios temați mă uigonut. Echa tu gui ureps, tu enga dat semas, da ure bervici. Ce ne tanem o calakevi, Ucraina și sagan gevom adloba unda utrat, ce ne elci. Saielcios da sa consulos tanem și romleps. Romleps va aș ca sunat it grem bolonte. Da tkana ne hlați. Ra ce e heba vizite arda strulebula e gerti teba, ma grav. Ce hoi trebuie da sunt amas gulis? Me ore, trez pit, trez pet zgava, ke te amas e gans hadeva, ro, tko eno gjera, to es resursi saidan, si sulelia, tko ilia, tkoa beja švilman, tkoa. An tkoa roman gocirit zemerte, ti sa televizio gada cemaš. Rasa kurveli arari, au cilebeli, ro, ama damianema, icodnen, ra i gegmeba. An ristuiesc de gheață, mă dăm meore răt, tăvare, visu cuvirs. Ai visu cuvirs, roșie, cele mai gheață. Este scopul teritoriale provocația zece. Nu, aragua camis camotile ba, verfhedau, rachte ba, nechlat sage, chamoviare, chenofistan, dar zdamina Haet, huti ahal gazdat gaz parlamentan, kashleli ak plakatebi. Meu pikropro marvice, gamodze barashe, da gebs dadebs, mara meu pikropro da ahloebi, tesati, carmoce, erta, mek ideert, hel vime oreb. Analizia, saciro, informații, naklebobis, pirobeb, shiro, ra, congratulat, ra, igegme, bai, congratulat, ra, nabidjebia, magram. Rodesat, gadau hedot, situația se. Chans ori să te nateli va cașca așa surat. Ertiari sa am Ucrainis temit. Tema țar cuia. Rai am siscli da țremze parazitoba, politicuri parazitoba, scoasul era pe suer de avarcui. De avarcui vrași ceartule ai sigive Gheorghi Marguelașvili, a țisulele la paragops, dar are meore seriozul este, că am cu etiliu, cu ovel guari ai Eci uitruar ar sebops, ne are helșeșla, de sacartulos, rogorme, cașaueba, sa ertașorisul, tada me gobrobis tuas. Vă picro pro mai am proceseps, erti strihic, ide urodamate, voda, tua traime, șeteva, delegația ze panere, mitar, asa capire, dven, me aruci, ras, scoara și ele, va gaie că terminat. Albatesi, ce? Nu, opoziția este nații, mama, cartul este pentru că ne-a urat bauțul, dar gușin, vezi? Imit omrom, ce nu, mă gușmeni, aseti sa hezbral de bebi, provocație, tam dacă au șire, bit garco, revoluție, grebe, uzei, ramaz, da, stați, grebe, la gamă, zeba, smagram, ședec, tam dacă au șire, bit georgi, robit arac, cum s-a mișcat să grebe informația, arăt că în picur optrom, es sacme, tu ghita, e tot gamă, zeba, tia? Am zis, pe stan, aper sacme, arăt. Cereseti. Mă scoam, mă mă gândesc că la gasa geba. Da, șede. Ai magalitat, ragi. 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 Ai Heli, ai tarazbulat, utevdnen, sakartvelos, ro, ara, rogor sheileba. Tavisupali vaçrobis tema iqo, iqo tema kide tavisupali mogzaurobis,
რა გამოცდილება არ გვაქ, ტელევიზორს არ უყურებდით, დაუბრმავდით ყველანი თუ რაშია საქმე. ან ეხლა ეს გამოქვეყნება კითხვა არის. Აი ეს გაუთავებელი ლაპარაკი იმაზე, რომ სასამართლოს რეფორმა არ კეთდება, ადამიანები საუბრობენ. დღესაც თქვი და გამემეტყველებ. Problema s-a semnat locacre, s-a ertut asetii, locul s-a setit, iar se umda, nu e ca trulmanul teme mizgarda, o da per sancția, sancția s președinte a debda, de gama martle beli, iar kunda ta seti gana ceni. Hoda, și aici oala situația. Adam, e ca me vigone, tu ce mi comentare miroare cu sarvi, citro, umbra, madam, ian, masicu, scule, ce am telobada, coneba da carga. Da, vini cu noi, să dăm ianebi. Să dăm ianebi, arian, isini, visat, amis, heleci pe bat, amis, gaketeba. Urmă, resurse agare act, ai sastoeni act, cei levare act, paneri act, ic, da, boclomi act. Am ადამიანებს რო თავი დავანებოთ, საქართველოს არანაირი რო გადავდოთ. საქართველოს არანაირი პრობლემა, არანაირი ბარიერი არ ექნება არც კითხვარის შევსებაზე, არც მის დროულ გადაგზავნაზე. Ну, ასე კი, ასაკურველია ჩვენ რეფორმები. Ის რომელიც განსაზღვრულია პროცენტულად რო დავითვალოთ, ნახევარზე მეტი დარჩენილია გასაკეთებლად. Მაგრამ მე სულ გაბრუნებთ საკუთრეთ უმეერებ. Im realur peripetiebshi, romelic soplio donis omsa akhasiatebs. Da nebismier shemtkhovashi, artsert shemtkhovashi. Ar minda ro es ise ganxilul iknes ro ai gadagzavnis teknikuri momentia, shevsebis teknikuri momenti force majorul situatsiashi. Chven აუცილებლად გვჭირდება ევროპული ქოლგა, რომელიც უსაფრთხოებისათვის და ეკონომიკური გადარჩენისათვის. Are auzilebeli, da. Meseti ștabecile bam cebro, ce însă a zugat doi bași, ideu. Nakleba ta, gaz rebuli, sași șroebi, zis ușuelebeli, haris, hiromelic, șeilebe, patara, kuekanas, susti resurse, vid, da, atkades taus. Zalen didi madloba, ma tu suru otrom, ce însă Europa perspectiva, zare na erici, na hoba, da, utkebaci. Kibat, madloba, gada, ce mai și monatile obestus, ghiabolski pasuhov, da, ce însă kitrops, reclamă, da, reclamă, și îndex, hoasia, hlebi, da, gebrudem. Sări cronica roază. Mim din recuire să mergi șerte bulistată pe Sahem Țipo Departamentul Sangari și Gama Cocta s-a dat Sahem Țipo Inspectoris ca o cumbazăți. O sau bari angari și țări, iar un parlament mă gădați cotele bădaci care bulițăzit partul Ganhiulebis Gare și Miro. Pirueli Marti din Sahem Țipo Inspectoris Sam Sahuri Orad Gaico și Ecne Specialuri sa Gama Țipo Sam Sahuri de personal mânățăm de dați Sam Sahuri. Gădați cotele bădaci în Sahma o țare, debate pe o țudă opoziție și am gădați cotele bădaci cam politicuri motive. Schedau din Heli Supreba Chimizezat Sistemi Zgajan Sahem Sahem Sahem. Dar rogori unde gahtes specialuri sa Gama Țipo Sam Sahuri. Upro damu kidebeli da upro komedi turaniani rogoria strategia khali utqebis khemtsqoneli koka katsitadze isaubrebs ekhla am temaze chven tan pidapidetashi mogesalmebit baton koka madlob gadatsemashi monatselobis mogesalmebit mevesalmebi maqurebs rogorts uke agunishne gamokvetqda sakhelchobo departamentis angarish sadats mokhda es sakitkhits da ipo saubari ro parlamentma es dachkarebuli tsesit parto ganxvilis garashe miqo ekhla modit kidev ertkhel ro gangvimartot rato miqo autsilebeli utqebis aseti sakhit zarmodgena Mă șemilie, mă gaxenot, ce mi-e rogor să-i juristi smosa zreba, dar atka unde s-a gamozi organul schem zvonili smosa zreba, idolic și unut cuat tu ra funcție, bicon da saham cipo inspectorii sam sa hors, misim tauri funcție, i-o s-a gamozi bo mimar tuleba, holo dama tebit funcție, s-a armo adginta personaluri, mă nu ceme pistacua, ta parul s-a gamozi bo mukme de bebis controli. Anu, irti scuriu saham cipo inspectorii sam sa hori, atare de gamozi bo, s-a amușeau de personaluri, mă nu ceme pis. Da, mere tauad a controlului de personaluri, mă nu ceme pistacua. Irti scuriu სატარებ და ფარულს აგამოძიებო მოქმედებებს და მაყურებელს რო განუმარტოთ უფრო მარტივად რო თქვათ რა არის ფარულის აგამოძიებო მოქმედება მაგალითად სატელეფონო საუბრის ფარული მიყურადება და მეორის მხრივ ის იყო მაკონტროლებელი ამ ფარულის აგამოძიებო მოქმედების ჩატარების შესაბამისად არსებობდა ინტერესთა კონფლიქტი ამ სხვადასხვა ფუნქციებს შორის მე თუ მეკითხებით როგორც აგამოძიებო ორგანოს ხელმძღვანელს მე მირჩევნია რომ საგამოძიებო ორგანოს ქონდეს მხოლოდ საგამოძიებო ფუნქცია მთელი რესურსი როგორც ადამიანური ასევე ხელმძღვანელის მთელი ძალა იყოს მოხმარებული
ული სამოხელეო დანაშაულის გამოძიებას და არასხვარამე დამატებითი ფუნქციის შესრულებას. Და სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს საერთაშორისო კვლევა, რომელიც ევროპის საბჭოს პროექტის ფარგლებში ჩატარდა, რომელმაც აჩვენა, რომ სოფლიოს არც ერთ ქვეყანაში ანალოგი არ აქვს სისტემას, რომ საგამოძიებო ორგანოს ჰქონდეს სხვარაიმე დამატებითი ფუნქცია. Გვაქვს ორი უწყება, თქვენს უწყებას დაემატა რამდენიმე მიმართულება, ხო, არა ერთი მიმართულება, როგორც ვიცით, მათ შორის ეხება სამართალდამცავების მხრიდან გადაცდომებს თუ სამოხელეო დანაშაულს. Აი, რა მიმართულებები ეს და გაქვთ უკვე კონკრეტული საქმეები ამ მიმართულებით? Დიახ, სპეციალური საგამოძიებო სამსახურის შექმნისთანავე და როდესაც ჩვენ დავიწყეთ უკვე ფუნქციონირება 1 მარტს, სამსახურს დაემატა 40 ახალი მუხლი. Ანუ თუკი სახელმწიფო ინსპექტორი იძიებდა სისხლის სამართლის კოდექსის 8 მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულს, სპეციალური საგამოძიებო სამსახური ამჟამად იძიებს 48 მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულს. Ეს არის როგორც არასათანადო მოპყრობის ფაქტები, ასევე სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლების მიერ მაგალითად ყოფით ნიადაგზე ჩადენილი ნებისმიერი ტიპის დანაშაული. Ასევე რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს დაემატა 12 მუხლი, რომელიც უკავშირდება ადამიანის უფლებების და თავისუფლებების დაცვას. Მაგალითად, ჩვენ ვიძიებთ ისეთი ტიპის დანაშაულებს, როგორიც არის მაგალითად პირადი ცხოვრების საიდუმლოების ხელყოფა, ჟურნალისტის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლა, დევნა დისკრიმინაციული ნიშნით, ასევე საარჩევნო თემატიკის დანაშაულები, მაგალითად არჩევნებში ნების თავისუფლების ხელყოფა და ზემოქმედება და ასე შემდეგ, რაც ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოწევა, რომელიც სპეციალური საგამოძიებო სამსახურის წინაშე არსებობს. სამართალდამცველების მიერ ჩადენილ დანაშაულზე საუბრობდნენ, სამოხელეო დანაშაულზე. Სულ ახალი ამბავი, ხა ჭიათურაში მომხდარი შემთხვევა, თქვენი კომპეტენციაა, ეს მედიაში საკმაოდ აქტიურად განიხილება, საუბარია, რომ ახალგაზრდა მამაკაცის ცემა მოხდა გავრცელებული ინფორმაციით სამართალდამცველების მხრიდან და მისი, ასე ვთქვათ, შენობიდან გადმოგდებაც. Თქვენი კომპეტენცია დაიწყეთ ამაზე რეაგირება, თუ თქვენი კომპეტენცია და რა შეგიძლიათ მეთხრა? Ფაქტი მოხდა 14 აპრილს, იმავე დღეს უმოკლეს ვადაში სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა შემოსული შეტყობინების საფუძველზე მყისიერად დაიწყო გამოძიება. Ჩვენ ჩავატარეთ გადაუდებელი საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები ამ ეტაპზე. Რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი კომპეტენცია და ჩვენ გვაქვს წარმოებაში ეს სისხლის სამართლის საქმე. Ამ ეტაპზე რაც შეიძლება ითქვას, ის მასალები, რაც გვაქვს მოგროვებული, არ იკვეთება არც ცემის და არც სხვა რაიმე გადაცდომის ფაქტი, თუმცა არ შეიძლება ამაზე ადრევად რაიმე დასკვნების გამოტანა. Არსებობს გარკვეული შეკითხვები, მათ შორის ამ ადამიანის დაკავებასთან დაკავშირებით, მათ შორის არსებობს შეკითხვები თუ როგორ მოხდა ვარდნა შენობის მეორე სართულიდან და მინდა აი პირველად გავაჟღერო, რომ საგამოძიებო ორგანოს უკვე აქვს მოპოვებული ვიდეო ჩანაწერები, რომელიც ასახავს როგორც დაკავების სურათს, ასევე ასახავს თუ როგორ განვითარდა მოვლენები, რა უბედურ შემთხვევასთან ჰქონდა საქმე პოლიციის ადმინისტრაციულ შენობაში და პირველ რიგში ჩვენ პირდებით ოჯახს, რომ ამ ვიდეო ჩანაწერებს აუცილებლად გავაცნობთ და ვაჩვენებთ და არც ერთ შეკითხვას, რომელიც საზოგადოებაში ამ საქმესთან დაკავშირებით არსებობს, არ დავტოვებთ პასუხ გაუცემელს. კარგი, საინტერესოა, მივადგენთ თვალყურს ამ საქმესაც. კრიტიკის საგანი იყო, თქვენ თქვით, რომ სამ გადაცდომები სამართალდამცავთა მხრიდან გადაცდომებს და ჩადენილ დანაშაულებთან დაკავშირებით უნდა მოხდეს რეაგირება თქვენი უწყების მხრიდან, მაგრამ კრიტიკის საგანი იყო ის, რომ არ გემატებოდათ პროკურორის, შინაგან საქმეთა მინისტრის და სახელმწიფო საქმეთა სამსახურის ხელმძღვანელის მხრიდან ჩადენილი დანაშაულებების შესახებ, ეს ვთქვათ, გამოძიებები და მონიტორინგი. სხვათაშორის ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის რეკომენდაციაც იყო. ანუ რატომ არ მოხდა ეს? Დიახ, ანუ მე საუბარში თავდაპირველად ვახსენე, რომ მოხდა ჩვენი ფუნქციების გაზრდა, ანუ დაგვემატა 40 ახალი მუხლი გამოსაძიებლად. ფურცელზე ჩვენ შეიძლება ჩამოწეროთ ბევრი კარგი იდეა და ვთქვათ, რომ აი ეს ფუნქციები, ამ ფუნქციები შეიძლება აღჭუროთ სპეციალური საგამოძიებო სამსახური, მაგრამ მე როგორც ხელმძღვანელს ეს გამართლებულად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ქვეყანაში დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი ფუნქციონირებს სულ რაღაც 2 წელი და რამოდენიმე თვეა. ამიტომ ამ სამსახურს ჭირდება ინსტიტუციური გამოცდილება, ჭირდება როგორც ადამიანური, ასევე მატერიალური რესურსის ზრდა და როდესაც სამსახური მიაღწევს იმ დონეს, როდესაც იგი აკმაყოფილებს ყველა ამ კრიტერიუმს, მაშინ ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ სხვა დამატებითი ფუნქციების დამატებაზე და მათ შორის აღნიშნული საკითხი შეიძლება ღიად იქნეს განხილული. ამ ინსტიტუტის დამოუკიდებლობის გამყარებაზეც რო ვისაუბროთ, არის რა საკითხები განსაკუთრებით პროკურატურის მიმართებაში? თქვენს გამომძიებებს მაგალითად ჩხერკის ჩასატარებლად პროკურორის ნებართვა სჭირდება, ასევე სასამართლოზე მოწმის დაკითხვისას არის საკითხი.
Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ სპეციალური საგამოძიებო სამსახურის შესახებ კანონის 19 მუხლის თანახმად და მათ შორის ეს მუხლი ფუნქციონირებდა სახელმწიფო ინსპექტორის პირობებშიც, ჩვენ სამსახურს აქვს ბერკეტი, რომ უზრუნველყოს სამსახურის დამოუკიდებლობა და ცალკეული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების მოთხოვნით მიმართოს პროკურორს. Ანუ თუკი ჩვენსა და პროკურატურას შორის არსებობს აზრთა სხვადასხვაობა, ჩვენ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ, გაუგზავნოთ მათ წინადადება, მოვისმინოთ მათი მოსაზრება და თუკი ეს პასუხი არ დაგვაკმაყოფილებს, შემდგომ ეს გავასაჩიროთ გენერალურ პროკურორთან და ამ მხრივ ვაპირებთ, რომ 19 მუხლის მონიჭებული უფლებამოსილება გაფართოვდეს და ჩვენ გქონდეს შესაძლებლობა მათ შორის მსხვერპლთა დაცვის პროგრამა ავამუშაოთ და მოვითხოვოთ დაზარალებულების უფლებების დაცვა პროკურორისთვის წინადადების გაგზავნით. სამოხელეო დანაშაულის პრევენციის მიზნით შეიქმნა სპეციალური საბჭო, როგორც ვთქვით, და რა ბერკეტები ექნება ამ საბჭოს, როგორ უნდა ამოქმედდეს ეს? Mă ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იდეა. Თავიდანვე ვამბობდი და ყოველთვის ყველა შეხვედრაზე ამას ვაჟღერებ, რომ ასეთი ტიპის დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის ფუნქცია არ შეიძლება იყოს მხოლოდ მომხდარ დანაშაულზე რეაგირება. Რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი გზა, მთავარი ბერკეტი სამოხელეო დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის, რომ გქონდეს სწრაფი, დროული და ეფექტური გამოძიება, მაგრამ ჩვენ არ უნდა ველოდებოდეთ, როდის მოხდება დანაშაული. Არამედ ჩვენ აქტიურად უნდა ვითანამშრომლოთ ყველა სამართალდამცავ ორგანოსთან და წინასწარ მოვახდინოთ იდენტიფიცირება ყველა იმ ხარვეზის გამოწვევის თუ ტენდენციის, რომელიც მათ საქმიანობაში ვლინდება და ერთობლივად დავსახოთ გზები მათი მოგვარების, რათა შემდგომში ავიცილოთ სამოხელეო დანაშაული, ანუ მოსალოდნელი სამოხელეო დანაშაული და ამ კუთხით მოვახდინოთ დანაშაულის პრევენცია. Ჩვენ ამ მიმართულებით უკვე გადავდგით კმედითი ნაბიჯები, ქონდა შეხვედრა შინაგან საქმეთა მინისტრთან, ასევე პენიტენციურ სამსახურთან, ყველა უწყება გამოთქვამს მზაობას ამ საბჭოში მონაწილეობის და დარწმუნებული ვარ, რომ ამ საბჭოს აუცილებლად ექნება შედეგები დანაშაულის პრევენციის მიმართულებით. კი ბატონო, თითქმის ვისაუბრეთ თქვენ სამომავლო გეგმებზე და იმ სტრატეგიაში კიდევ დარჩა რამე ისეთი, რაც მაგალითად სამომავლოდ გაგდასახული? დიახ, ჩვენ ველოდებით საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელმაც უნდა გააუმჯობესოს სამსახურის დამოუკიდებლობის ხარისხი და პირდაპირ აისახება სამსახურის განვითარებაზე. ეს სოციალური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, სოციალური პაკეტის გაუმჯობესებასაც ითვალისწინებს ეს საკანონმდებლო ცვლილებები. Მაგალითად, ჩვენთან სამსახურში თანამშრომლების ნაწილს არ აქვს დაზღვევა და ვფიქრობ, რომ ყველა თანამშრომელი უნდა იქნეს უზრუნველყოფილი ამ სოციალური პაკეტით. გარდა ამისა, ესე შეფათა შორის ყოფილი სამსახურიდან თანამშრომლების დიდმა ნაწილმა შეინარჩუნა თუ არა თქვენთან სამუშაო ადგილები? ამაზე საუბარი იყო დიდხანს. აბსოლუტურად, ყველა თანამშრომელმა, რომელმაც დაწერა განცხადება და გამოთქვა სურვილი ჩვენ სამსახურში საქმიანობის გაგრძელების, ყველა ეს ადამიანი დაინიშნა და არათუ დაინიშნა, არამედ მე მათ შევპირდი, რომ როდესაც მოხდება სამსახურის გაფართოება და ამისთვის უკვე კონკრეტულ ნაბიჯებს ვდგავთ, ვამატებთ რეგიონალურ ოფისებს, ხდება გამოძიებლების და აპარატის სხვა თანამშრომლების შემოდინება კონკურსის გზით, ამ ადამიანებს ექნებათ საშუალება კარიერული წინსვლის და სწორედ მათი რიგებიდან მოხდება ამ მენეჯერების შერჩევა და დაწინაურება. დიახ, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკანონმდებლო ცვლილება იმ კუთხით, რომ მაგალითად ჩვენ უფლებამოსილებაში შემოვა პენიტენციურ დაწესებულებაში შეუფერხებლად შესვლის შესაძლებლობა, როდესაც პატიმარ შემოვაქვს ჩვენთან საჩივარი, ჩვენ არ უნდა გქონდეს შეფერხება ამ დაწესებულებაში შესვლის, რათა გქონდეს ამ საჩივარზე დროული რეაგირების საშუალება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ჩვენ საქმიანობას გააუმჯობესებს, ადამიანის უფლებრივ მდგომარეობას გააუმჯობესებს ქვეყანაში, ასევე ჩვენ გეგმავთ, რომ მსხვერპლთა დაცვის პროგრამა ავამუშაოთ, მიმართოთ წინადადებით პროკურორს და მოვითხოვოთ მაგალითად დაცვის სპეციალურ ღონისძიებაში ჩართვა, მისი ფიზიკური უსაფრთხოების დაცვა, თუკი ეს მოქალაქე ჩვენგან მოითხოვს ამ ღონისძიების გამოყენებას. კი ბატონო, კარგი, ძალიან დიდი მადლობა. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის უფროსი კოლა კაციტაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასეთი იყო მოვლენათა განვითარება ამ დროისთვის. მე გემშვიდობებით ორ შაბათამდე, კარგად ბრძანდებოდეთ.